ეკონომიკის ექიმი თამარ მურუსიძე. Გამარჯობა ძვირფას რადიო მსმენელებო. Თქვენ უსმენთ საზოგადოებრივი რადიო ერთ ტალღაზე FM 204, 240 91 92 240 92 92. დღეს ჩვენ ეს არის გახლავთ გადაცემა ოჯახის ექიმი და დღეს გვყავს ექიმი ენდოკრინოლოგი, ამიტომ ძვირფას რადიო მსმენელებო. Შეგიძლიათ მოგმართოთ ყველა კითხვით, ჩვენ კი ჩვენი თემა გვაქვს თქვენთვის, მაგრამ თქვენ, ვისაც ენდოკრინოლოგიური ესა თუ ის პრობლემა გაქვთ, შეგიძლიათ ნებისმიერი კითხვით მოგმართოთ. გადაცემის სტუმარი აუცილებლად კი პასუხებ თქვენ ამაში დარწმუნებული ვდანდებით და ძვირფას რადიო მსმენელებო, მითხოვდეს, რომ დღეს გადაცემის სტუმარი ჩვენი დიდი ხნის მეგობარი და გადაცემებში ხშირად მყოფ მოსული ქალბატონი არის, თქვენ ძალიან გიყვართ ის, მე დარწმუნებული ვარ, კლინიკა კორტექსის ხელმძღვანელი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი ექიმი ენდოკრინოლოგი ქალბატონი ლალი ჯავაშვილი ხერხეულით. მოგესალმებით ქალბატონო. მოგესალმებით გამოთამა, პარჩემ მსმენელებო და მაყურებლებო. დიდი მადლობა, რომ კიდევ ერთხელ მოვწანდით ჩვენთან რადიოში და დარწმუნებული ვარ ჩვენი მსმენელებიც იაქტიურებენ დღეს. მითუმეტეს რომ თემა არის ისეთი ქალბატონ ლალი, ენდოკრინოლოგიური პრობლემები. ზაფხულია ცხელა და ბევრი რჩევები, ჩვენ საზაფხულო რჩევები გვინდა ექიმი ენდოკრინოლოგის აგენტ წარმოგიდგინოთ. ძვირფასო რადიო მსმენელებო და ვიდრე თქვენ დაგვიკავშირდებით, ან ვიდრე თემაზე საუბრებთ, მინდა გითხრათ, რომ ქალბატონი და არამხოლოდ ქალბატონი ლალი, საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაცია საქართველოდან 9-დან 13 ივნისის ჩათვლით იმყოფებოდა ქალაქ სან-დიეგოში ამერიკის დიაბეტის ასოციაციის შეკრებაზე. თუ იყო რამე საინტერესო, არა, ასეთი შეკრებები ყოველთვის ძალიან საინტერესოა ქალბატონი ლალი ერთმნიშვნელოვნად, მაგრამ გამორჩეული თუ იყო რამე თემა ამ შეკრებაზე, როგორ შეაფასებთ, მიმოიხილეთ ეს? იცით რა შეიძლება ფართო მსმენელისთვის და დიაბეტიანი ადამიანებისთვის რაიმე ისეთი ხელშესახებად ახალი ნამდვილად არ მოგვს, სათქმელი არაფერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კვლევა, ძალიან ბევრი ვთქვათ პრეპარატის გამოცდა მიდის სწორედ ამ კვლევის და გამოცდის პერიოდშია და ალბათ ერთ წელიწადში ჩვენ გვექნება ბევრად მეტი საქმე, ვიდრე გვაქვს დღეს, მაგრამ მინდა დავამშვიდო ჩვენი დიაბეტიანი აუდიტორია და უთხრა, რომ უშველებელი ინდუსტრია, მსოფლიო წარმოქმნი ფარმაკოლოგიური კომპანიების ძალიან დიდი სამეცნიერო ლაბორატორიების 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ და ზრუნავენ იმისთვის, რომ დიაბეტიანი ადამიანის ცხოვრება იყოს კიდევ უფრო უკეთესი, ვიდრე არის დღეს. თუმცა უნდა გითხრათ, რომ ბოლო 15 წლის განმავლობაში, როგორც მინიმუმ 15 წლის განმავლობაში, იმდენი რამ შეიცვალა დიაბეტოლოგიაში და იმდენად გაუმჯობესდა დიაბეტიანი ადამიანის მოვლის საშუალებები, როგორც მედიკამენტოზური, ასევე პარამედიკამენტოზური საშუალებები, რომ მე უნდა გითხრათ, რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვნად არის შემცირებული დიაბეტის თანამდები და ქართულებების რაოდენობა, როგორც მწვავე ქართულებების, ასევე ქრონიკული პათოლოგიების, მიკროსიზარღოვანი პათოლოგიები და თუ კი დიაბეტმა მოინდომა და თავის თავს მოუარა, მას კარგი ხნის განმავლობაში, შეიძლება ათეული წლების განმავლობაში არანაირი პრობლემა არ ელის ხორებაში ჯანმრთელობის გაუარჩების ხრივ, მაგრამ ნუ საავადებულო პირობა არის, რასაკვირველია ის, რომ ადამიანმა თავის თავს ეს პატივი და გამოიყენოს ყველა ის მიღწევა თუ რეკომენდაცია, რასაც მას ექიმი სთავაზობს და მოუაროს თავის თავს. დიახთან მე მინდა ჩემი შეფასებით და დაკვირვებით ქალბატონ ლალი, თვითონ მომზადება საზოგადოებისაც უფრო მაღალ დონეზეა, ეს თემა განაცხადების დონე, რომელშიც რასაკვირველია თქვენი კონკრეტულად თქვენი გადაცემა და მის მსგავსი გადაცემების როლი არის უშველებელი და ძალიან დიდი მოვალეობა და პასუხისობა გაკისრიათ, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრ სიახლეს და ძალიან ბევრ მნიშვნელოვან შეკითხვაზე პასუხს სწორედ თქვენგან ელის მაყურებელი. ეს და თქვენს კავადალალი შეიძლება კითხავს გავცეთ პასუხი. მოდით მაშინ ვინაიდან დიაბეტს შევეხეთ, მე ჩვენ აუცილებლად შევეხებით ფარისებს ჯერკვალსაც, მითუმეტეს რომ საქართველოში ძალიან პოპულარულია სხვაგანაც, მაგრამ მე ასე ვფიქრობ, რომ ჩვენთან განსაკუთრებით ნამზეური, მოკლედ ერთი სული აქვს 00-ზე გამოსდეს. შეამჩნიეთ, რომ ჩვენთან განსაკუთრებით ის არის, ის პოპულარულია საქართველოში, ნუ არა და ფარისებს ჯერკვის სამწუხაროდ პრობლემებით ძალიან მოგვეძალა, ამიტომ სპეციალ ხო არამხოლოდ და სპეციალური მინდა რომ აი ეს ხაზიც განვიხილოთ. მოდით გადაცემა ის მეორე ნახევარში მაშინ და დაუბრუნდეთ დიაბეტს, რახა დიაბეტით დაიწყეთ. მოდით თქვათ აი ასე, რა პრობლემები და რა საფრთხეები შეიძლება ასეთმა სიცხემ შეუქმნას დიაბეტიან ადამიანს და როგორ იქნება თქვენი რეკომენდაციები ქალბატონ ლალი? იცით რა შეიძლება, სიცხე თავისთავად ნიშნავს იმას, რომ არის მომატებული ოფლიანობა, ანუ აკროლადობა სითხისაკან, ისედაპირ მატულობს
გასრავად. Და შეიძლება მისაც სითხის კარგო არის მეტი გასლებით ვიდრე თქვა სხეულის ნორმალური ტემპერატურის კონე სიტუაციაში, ანუ სხვა პერიოდში წელიწადის, თუნდაც გაზაფხულზე, თუნდაც ზამთარში. Ეს ქმნის გარკვეულ საჭიროებას იმისას, რომ ჩვეულებრივი და დასტანდარტებული ამა თუ იმ პაციენტისთვის გლუკოზის დამწევი პრეპარატები შესაძლებელია არ აღმოჩნდეს საკმარისი, იმიტომ რომ სხეულის გაუწყლოება დაკავშირებულია სისხლის შედარებით შესქელებასთან, თავისთავად ცხადია შესქელებული ან და მასში არსებული გლუკოზის დონის კონცენტრაციის მატებასთან, რაც გლუკომეტრით შაქრის გაზომის დროს გვიჩვენებს იმას, რომ გაცილებით მაღალია გლუკოზის დონე, ვიდრე თქვა იგივე სტანდარტული პურნალზე სტანდარტული კვების პირობებში იქნებოდა გაზაფხულზე ან ზამთრის პერიოდში. აქედან გამომდინარე ეს, რომ არ მოხდეს და პაციენტებს რომ არ გაუსწრეთ გული და რაიმე არ თქვა დაირღვეს რეალურად მართლაც, პირველ რიგში რაც უნდა ურჩიო ადამიანებს, არის ის, რომ მიიღონ ონკანის წყალი და არ რომელიმე ხილისონიან რაიმე გამაგრილებელი სხვა ტიპის სასმელი. ონკანის წყალი მინიმუმ 2 ლიტრი დღის განმავლობაში, ეს არის აი ისეთ როგორი უკიდურესი აუცილებლობა. ამის გარეშე ნებისმიერ არა მარტო დიაბეტიას, ნებისმიერ ადამიანს შეექმნება გარკვეული პრობლემები. მითხრეს რომ ძალიან კარგ პოზად ითვლება ახლა ახალგაზრდებში წყლის ბოთლის სიარული, ფსას ქალაქში და ხეთ ჩვენ ამას ყოველდღურად უამრავს ხედავთ. კარგიც არის ეს, ნამდვილად ძალიან კარგი და ძალიან საჭიროა და ურჩევ რომ არა მარტო ახალგაზრდებმა მიმართონ მეთოდს თქვა წყლით სარგებლობის, არამედ თელგა მოსახლეობამ. ვინც ქუჩაშია, ვინც ჯერ ერთი ის რომ თქვა დღის ცხელ პერიოდში და თან ეხლა ისეთი ტემპერატურა უკვე რომ თქვა 10-დან საღამოს 6-მდე გამოსვლა მაინცამაინც სასურველი არ არის ქუჩაში, მაგრამ თუ კი ამის აუცილებლობა არის, აუცილებელი რომ ხელში გვეჭიროს წყლის ბოთლი და თქვა უზრუნველყოთ საკუთარი ორგანიზმი ნორმალური რაოდენობის სითხით. არაერთი დაავადებით როს არის ხაზგასმა ასეთ შემთხვევებში, ნუ გულის უკმარისობა, ნუ თავისი მდგომარეობა უნდა გაითვალისწინოს ადამიანმა, მაგრამ თქვენ რაოდენობაც და ასახელეთ გამოთვალეს. ეს არის უნებელი სრულიად. აბსოლუტურად უნებელი 2 ლიტრი ხო. და პირიქით ძალიან საჭირო. ხო. ეს არის მინიმუმი აუცილებელი ასეთი ტემპერატურის დროს და ამის ზემოთ უკვე იმ რეალიების გათვალისწინებით, რაც ინდივიდს აქვს. ახლა არ ვიცით ვის. თავისთავად ხადია. ყუშყვის დიაბეტიანი კონტინგენტი, ეს არის აბსოლუტურად აუცილებელი და ძალიან ხო მაყურებელს რომ ეს გაითვალისწინოს. ეს გაითვალისწინოს. ახლა გადავიდეთ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი უბრალოდ ერთ დიაბეტის მკურნალობის ჩვენ არაერთხელ გაგუჟღერებია ძვირფას რადიო მსვენელებო მკურნალობის გასაღები სტორი ცხოვრების რეჟიმში არის და ამ რეჟიმის ერთ-ერთი ძირითადი შემადგენელი ნაწილი არის კვება და ზაფხული კიდევ არის ხილით მდიდარი და მე მინდა რომ კვებას და ხილს მიუძღლათ აუცილებლად ჩვენი საუბრის ეს დრო ერთია რომ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს 240-91-92 ნებისმიერი კითხვა რაც ეხება ენდოკრინულ პრობლემას შეგიძლიათ დაგვისწროთ ფასო რადიო მსმენელებო და ვთქვათ საკვები. ჩიტრა დიაბეტიანებისთვის საფხული საკმაოდ კარგი პერიოდია წლის, იმიტომ რომ არის უამრავი ბოსტნეული. საკვებ რაციონში ბოსტნეულის წილი მნიშვნელოვნად მატულობს, შესაბამისად იკლებს იმ პროდუქტების წილი ხვედრითი, რომელიც არის მაღალი გლიკემიური ინდექსის. ანუ პურპურთუ შეულის რაოდენობა მნიშვნელოვნად მცირდება, ასევე ბრინჯის და კარტოფილის რაოდენობა მცირდება და მართლობს ბადრიჯანის მწვანელობიოს, კაბაყის მწვანელეულობის, ფხალეულობის და ასე შემდეგ წილი. და კიდევ კიდევ პამიდორი არსებობს, ხო, რომელიც არის პრაქტიკული. გავაგრძელოთ ეს თემა, ოღონდ ახალ მსმენელი დაგვიკავშირეთ და მას მოუსმინოთ. გისმენთ. Алло. Кисмент Калбатоно. გამარჯობა. Тамар. მოგესალმები და ის შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება. მე გავიგე აი ამ ბოლო დროს მირჩიეს რომ საერთოდ ნადგამი წყალი კარგია უდასალევად, მაგრამ აი მაცივარში ნადგამი და გაყინული წყალი რო გადნება. უფრო სასარგებლოა და რამდენად შეეფერება ეს სინამდვილეს ეს მაინტერესებს. კი ბატონო. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ რომ დაგვიკავშირდით და ესეთი მიმართულება ნამდვილად არსებობს, ანუ გამღვალი წყალი ქვია მას, გაყინული და მერე გამღვალი წყალი, ოღონდ ბოლოში რომ დარჩება, აი ერთი ბოთლია დაუშვათ ხო და ბოლოში მესამედი თვალით გადაანაწილეთ და ბოლოში დარჩენილი მესამედი აღარ უნდა მიირთვათ, თუმცა ასე მუდმივად მე არ ვარ საერთოდ სიმართლე გითხრათ, მუდმივად ასეთი ტიპის ღლის მომხრე, მიღების მომხრე, პერიოდულად შეგიძლიათ ასეთი რამ გააკეთოთ და ნამდვილად სასარგებლო ზეპებს მატარებელია, თქვენ ხომ არ გაქვთ რამე უფრო კონკრეტული ინფორმაცია? დაუმატებ იმას, რომ ეს ასეთი ტიპის წყალი არის დისტილირებული წყალის ეკვივალენტი თავის ბუნებით და მას გააჩნია საკმაოდ კარგი მადეზი
dezintoxicație efecti, anu ecrete de bulgatsmen da organismul este scal curigat la formă gasenită, organismul scargatsmen, da, și de bămșe da seti, da isedat mădăsă să acoi iti pșanu, înulie ani scali, nulovani temperaturi spune scali, nișan vata am sirep scuzis lortovanzi scargizian de băs, da iti os mădăs să acoi iti băs, răt nu imadami ani bici romle bici da interese buliarian, scheulis masis corecti, tau se ascade zilele cargamis nișnaps, cartemis ero cartii dezintoxicatori, așerom șeglet că mai conot carpoli periodul Magram ერთი დეტალი აქვე ვიტყვი რომ ასეთი წყალი ანუ ის წყალი რომელიც ონკანიდან ადამიანებზე შუაში გაივლის დისილიაციის პერიოდს ის აღარ არის მინერალების მდიდარი წყალი და შემოსეთ გარკვეულად რაღაცა დაახსასვავს ორგანიზმის მინერალებით მომარაგების თემას ამიტომ რეგულარულად ამ მეთოდის მიმართვა არ იქნება მიზანშეწონილი გარკვეული პერიოდობით როცა მართლა ძალიან გჭირდება ამ სიცხეში ყინულია ეს წყალი მივირთვათ მაშინ კარგი და კიდევ ერთი მსმენელი ყავს Câte verti mismanele cos gismend? Gismend. Alo. Gismend calbatono. Alo. De. Calbatono, galit mai interesat. Ne riset amali, pratica distasle, trota diabetia. Tia. Da, pratica de da, hovito. Rața malsot, calbatono, mitharit, rața malsot. Rața malsi rept, quen. Da, ramde nică, cât ne visit pe birogoria. Ahla, ramas, sabrat. Tu amaratipis tu agar miigebt, tsneba tsifrebi matis magla, ise kitkve nautsvelat gjirdeba damaregulirebelis megeba qovel dge. Da am damaregulirebeli mimartulebidan kalciumis antagonisti preparatebi aris soret is jgupi romelis inishneba bradikardiis dros ise rom tkven mamkornalma ekima soret shegirchia. Tokhond am tipis preparatebs tavisi gverditi movlenebi aqt tkveda kidurebi sheshupeba koçebis midamoshi almasats gakaftkhilebdat albat tkveni mkornali ekimi ise rom moklita eseti mdgomareoba ba upro zustad da konkret გემოვნების თვალსაზრისით ასევე მას შემოვალის საჭირო პროდუქტების თვალსაზრისით ადამიანის რაციონს. Ამიტომ ვისაც წონის კლების სურვილი და თქვა საჭიროება აქვს, წილიტად ეს დრო არის მართლაც ძალიან შესაფერისი დრო. რა შეეხება ხილს, უნდა გითხრათ რომ ხილი და ბოსნეული ის ხილი რომელიც ნებადართულია. ხოდა ჩამოთვალეთ ის რომელიც არ შეიძლება კიდევ ახლა გავახსენოთ ხალბატონო. ერთად აღებული ხილი და ბოსნეული დღის განმავლობაში შესაძლებელია ადამიანის სხეულის მასის გათვალისწინებით კილოგრამ ნახევრიდან 2 კილოგრამამდე დღის განმავლობაში გავანაწილოთ 4 ხჯირად კვებაზე და მივირთვათ და შეგვერგება ნამდვილად. ანუ ხილი, ის ხილი რომელიც გვეკუთვნის და ბოსნეული ყველანაირი ერთად აღებული 2 კილოგრამამდე. ახლა რომელი ბოსნეული ხილზე უნდა თქვა კატეგორიულად უარი და რომელი შეგვიძლია გარკვეული დოზით და რომელი უკაცრავად ოდნა მოგენებით გვეგონება სვენელი დიახ. კი ბატონო. გისმენთ. გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა ქალბატონო. Var diabetit da vatebule, diabeturi neiroangiopatia da diabeturi retinopatia. Am hanagma momitana reitoili capsule. Da, mi ekimis gareș, ikceria rusamit, unda sual.
ექიმის გარეშე რომ მივიღო რაიმე გართულება ხო არ არის მასალა. რეიტოლი არის ე ვიტამინი მე როგორც მახსოვს. კი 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 ბატონო. ესე ნამდვილად. და სამსუძახიან. კი ბატონო, იგივე თევზის კონის ანალოგი და ასე შემდეგ. არა, შეგიძლიათ მიიღო თავისუფლად უპრობლემოდ. კი, ახმადლობთ. კი ბატონო. ხო, ეს თქვენს ისე ნეიროანგიოპათია, რეტინოპათია, ეს უკვე გართულებებია დიაბეტისა და კაბოტონის. ხო, დიდ შედეგს ახლა აი ამ არსებული პრობლემების მხრივ მაიზე მაიზე აღმნიშვნელოს, მაგრამ ზოგადი გაჯანსაღების ორგანიზმის ნამდვილად ძალიან კარგია. უკვეჩვენება ნამდვილად ძალიან კარგია. არც დიაბეტიანთათვის და არც უშოთ სხვა მიმართულებისთვის. ჩვენთვისაც კარგია ნამდვილად. კარგით. და ხილზე საუბრობდით კაბოტონო. ხო, ან რომელ ხილზე უნდა დახუჭოთ თვალი? ან კატეგორიულად უარი ვთქვა რაზე? კატეგორიულად უარი ვთქვა თქვა ყურძენზე. და ძალიან სამწუხაროა ჩვენი ყურძნის მრავალფეროვნების გათვალისწინებით, მაგრამ განსაკუთრებით აი ესეთი საგმინე ჯიშების, კახური ჯიშების ყურძენზე, რომელიც განსაკუთრებით ტკბილია, დიახ, თუმცა სუფრის ყურძენზე, ვთქვათ, მეტნაკლებად წყლომა დიაბეტიანებს, თუ არ არის ტიპი 1 დიაბეტი, ტიპი 2 დიაბეტიანს, რომელსაც არ აქვს ჭარბიწონა, რომელიც არ საჭიროებს წონის კორექციას, შესაძლებელია რამოდენიმე მარცვალი დღის განმავლობაში სუფრის ყურძენი, რომელიც ნაკლებად ტკბილია, ნებისმიერად, მაგრამ კაცითელზე ამას ნამდვილად ვერ ვიტყვით, რა საყვირველია და მის გავჩიშებსე. ლეღვი მეორე. ანუ ლეღვის ასევე პრაქტიკულად არ არსებობს დიაბეტიანისთვის, მაგრამ იცით რა შეეხლა? მე ვიცით კატეგორიული ტონს ხშირად საყოდრობა ხმარო, ძალიან კატეგორიული ვარ რადიოშიც და ჩემს კაბინეტში სამუშაოდ. გააჩნია როგორ უulis პაციენტი თავისთავად. ტიპი 2 დიაბეტი არის ისეთი ფორმის დიაბეტი, რომდესაც თუ პაციენტი არის აბსოლუტურად მობილიზებული, მოწესრიგებული და აძენებს თავს თავის ყოველდღიურ რაციონს, იქ ყველაფერი ნებადართულია გარკვეული დოზით და გარკვეული პერიოდით. კატეგორიული აკრძალვები ტიპი 2 დიაბეტის დროს, ნუ არ არსებობს, კიდევ იმორე იმ შემთხვევაში, თუ ამ ეტაპზე ნახშლოვანი სულა არის სრულად მოწესრიგებული, შერჩეულია ის ოპტიმალური კურნალობის კურსი და პრეპარატის დასახელება, რომელიც ვთქვათ, მისთვის არის ყველაზე უკეთესი და ადამიანი თავისთავად სულის. ახლა ერთხელ შეიძლება რამოდენიმე მარცვალი ყურძენი მივირთოთ და ვთქვათ, ერთი ძალი ლეღვი მივირთოთ, მაგრამ მეორე დღეს უნდა ამაზე იმაზე ვიზრუნოთ, რომ ეს ყველა ვთქვათ, ის უკუჩო გვერდითი მოვლენებია თუ შედეგები რაც გამოიწვია ამ ხილის მიღება, უნდა რაღაცნაირად უნდა მოვაწესრიგოთ, ხო? აი იგივე ეკუთვნის კარელიოქს და ხურმას, რომელიც თავის დროზე მოვაუსლება საქართველოს და მართლა ძალიან ტკბილი და ძალიან გემრიელია. ეს ნომერი 3, ეს აგზალული კიდევ ნომერი 4. ნუ ცოტა უფრო მოგვიანებით, პროცეული ასევე აგზალულია, განსაკუთრებით ტკბილი ჯიშები პროცეულის ასევე არ არის სასურველი. აი ხა ზაფხულში სხალი, რამოდენიმე ჯიში სხალი გვაქვს ჩვენ ბაზარზე ქართულ ჯიშებზე ლაპარაკობ, ხოლო და შემოტანის მე არ ვეხები აბსოლუტურად, იმიტომ რომ შემოტანის არაფერს არ გისურვებ და არ არის, როცა ამდენი გვაქვს ჩვენი საკუთარი, ჯობია რომ შემოტანისგან არს გავიხედოთ საერთოდ. ეხლა რაც შეეხება ჩვენს ქართულ ჯიშებს, არსებობს პირველი შემოდის წვრილი ესეთი შედარებით მომცრო ზომის გულაბი, რომელიც არის ძალიან ტკბილი და რომელიც ასევე სასრული არ არის, მერე მოდის უკვე ნამდვილი ყვითელი გულაბი, რომელიც ასევე სასრული არ არის. დანარჩენი მსხლის წვანე ჯიშები ნებადართულია, იმიტომ რომ ისინი არ არის ძალიან ტკბილი, მაგრამ გამოზოგვილად რა საკვირველია, ზომიერების დასვის გათვალისწინებით. არ არის სასურველი ჭერამი. დიახ. ჭერამი ეს ძალიან წურილი, კურკოვანი, ძალიან ტკბილი, თუმციფი არის, ძალიან ტკბილი ჯიში და ნუ ეს ჯობია რომ ასევე ვთქვათ ნაკლებ შევაფსიროთ, ასევე არ გამოვიღოთ. სამაგერ ნებადართულია გარგარი. ესეც ზომიერების დაცვით აუცილებლად. იქ სადაც ზომიერება ასევე ზომიერების დაცვით აუცილებლად, აუცილებლად. შემდეგ რა, ის რაც სადაც ზომიერება ნაკლებად ჭირდება, ეს გახლავთ ნებისმიერი კენკროვანი ხილი, რომელიც მართლა ძალიან ბევრია და რას დრო გადის, უფრო და უფრო მრავალფეროვანი ხდება, რატომაც და უფრო დიდი წილი უკავია ხილის ბაზარზე საქართველოში. ეს გახლავთ ჟოლო, ეს გახლავთ მოცხარი, წითელი და შავი. ეს შავი მოცხარი ბაზარზე მაგალითად მე არც მინახავს წინათლებში და ეხლა წელს არის საკმაოდ კარგად. ეს გახლავთ მაყვალი, ნუ მარწყვეთ ავისთავად რა საკვირველია და შემოდგომის კენკრეული. არა, ნუ შაქარზე თავისთავად ხარი. ანუ აი ესეთი ტიპის კენკრეული მოცხარი ვთქვი, ხო? წითელი მოცხარი, რომელიც არაჩუელი ძალიან დიეტური და ყველა ამ ტიპის კენკრეული არის ძალიან მაღალი ვიტამინების შემცველობით გამორჩეული, განსაკუთრებით C ვიტამინი საკმაოდ მაღალი შემცველობით, ძალიან სასარგებლოა სიზარდე კედლისთვის, კედლის ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის და განსაკუთრებით ეხებათ ეს დიაბეტიანების იზარდების კედლებს, ასე რომ გირჩევთ რომ თქვენი აქცენტი ხილზე მოთხოვნილების გადაიტანოს, რაც სამი ვიტამინია, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს ეძახვა კედლისთვის, ეს არის C როგორც თქვენ ვთქვით და A
იქაც ზომერების დაცვა საჭირო. Თუ თქვენ თქვენი ახალგაზრული მაქსიმალიზმი გამოიყენდა X ვერ დაიცავი ზომიერება და დღის 12-დან ვთქვა 5 საათამდე მიეფისხე აი ამ ქართულ ძალიან წვეულ შუა დღის მზეს, ბევრად მეტი ზიანი მიადგება თქვენ შამთლობას ვიდრე Mama s-a acționat diabetul cu zalean zalean didihania. Sam tu harot diabetul în Europa, tis gamul în evac, amoi dambul, erti tu nis gamul, bași. Gamul i hateba, ima șiroa i untis funcția u kveit deba, da, tu daci doma vermoastro, tak ceuli, adamiani, an ceuli, agarem. Asaki tu șeleba mama si, asaki. Tu hmoci tolisari, mama, magram nu zangone, ba mahuili, diabetul nu vor să cargat timpul. Ho, ai esetim dgomareoba da lipo imjava vici shevisavle vipovera gats informatsia valevinet magra mains periodula ta eseti rame emarteba da rame profilaktika khoarari an tsamali khoarari da chven ar vicit ikneba ai am kitkhvaze mipasukhot kargit da kidev ert tsvenel qos kapotovlali gisment ubatson nevarat she tkuem tsan debet gisment Seti și echipa mea, că este un lucru ce am făcut în Hiliu, ce a fost un nervos, da, cu sora diabetie, teoretic, este un analiz, e ca asus da hoti utreze, este un acel vii, da, mi-am ieșit în sânge. Asus da hoti rodi, stila sus motara, asa ghisa, eu ce a fost un lucru. Patono? Uzmoze, stila sa ugeze. Asa ghi? Asa ghi, eu ce a fost un lucru ce a fost un lucru ce a fost un Samoz de ertim goni tu mogli ta Ano, bla, imedier bavshi ara elabare. Patano? Ну, каргит, არის მის, მაგრამ ჩვენ ყველა ვარიანტი გამეხილოთ, რა ხან ვერ გავიგეთ და დათანდები. Ано, ბავშვისთვის ეს ციფრი არის აბსოლუტურად დაუშვებელი და დასაკვირვებელი სასწრაფო მისახედია ეს ბავშვი. 18-დან 40-მდე ასაკის ადამიანისთვის ეს ციფრი სასურველი არ არის და ჯობია რომ მოხდეს კორექცია უზმოს ჰიპერგლიკემიის. Და შეიძლება 40 წლიდან ზემო და განსაკუთრებით 60 წელს გადაცილებული ადამიანისთვის ეს ციფრი 125 უზმოთ არ არის საგანგაშო. Და შესაძლებელია ხილის და ბოსტნეულის თავისუფლად გამოყენება მისთვის სასურველი რაოდენობით. თუმცა გლიკოზის კონტროლი სასურველია და უმჯობესია რომ უზმოს გლიკემია 130 მგ/წელი ზემოთ არ წავიდეს. არ წავიდეს და რამოდენი ერთხელ მაინც ნახოს ჭაბინდს დან 2 საათის შემდეგ როგორი იქნება. როგორი აგირებს მისი გლიკოზის დონე მიღებულ საკვებზე და ამ საკვებში ტკბილი პროდუქტების რაოდენობაზე ესეც მნიშვნელოვანი არის რომ დაკვირვება საჭიროა და თუ ერთხელ მაინც ესტუმრებით ენდოკრინოლოგის კაბინეტს მიიღებს ძალიან ბევრ კონკრეტულ დარიგებას და რეკომენდაციას თქვენი პაციენტის თაობაზე. Კარგით. Აი ბატონი 80 წლის ბატონი, რომელსაც აქვს დიაბეტი, ხანგრძლივი დიაბეტი, უკვე დიაბეტური ნეიროპათით, ასე ვთქვათ, გამოვლინებული, გართულებული, შეიძლება ასე ვთქვათ. Და ახალი პოიჟრავა საძებს, როგორც მე ვიცი. Პოიჟრავა, მაგრამ აქვს კიოგამასტია, კიოგამაიგივე. პერიოდულად შეიძლება თუ არ დაჯდა წაიქცეს კიდევ ასე და ასე. ხოლმე საქმე ხლა ფაც შეიძლება ყველაფერი დიაბეტს ვერ დავაბროლოთ, აქ ასაკის გარკვეულწილად გარკვეულ დროს თამაშობს, მაგრამ ნუ დიაბეტური ნეიროპათი ამ ყველაფერს თავისთავად ხადია აღრვავებს. Alfali poșeva, zelen, care trebuie reparatia, gasa, cu tebi turce, da, ma tebi, peci cu vitamine, bis magal, magal dozire, bas, i kve, tu ti ogamazie, pacient, i kve, aris milgama, ti ogamaz, goerzi, tve, și i tehtat, i zereba, cum e ciule, privata, milgama, sa se vișe, ule, dozire, bi, danș, rasar, mi cite poli, am tot așa, și am dozit, mi-e o spate. Am vrut să zic, am zis, li droitari, e scol, presagero, tu, tu, ce de ghiar, uar, copitia, da, pacientis, tu, cum ar fi, ne-am zis, de ba, ar fi,
neuropatologis cabineti, răzăcule, romlebit, sadat, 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 Modi David Scotti Darum, un jobesierum tkvenit insulini is taktika sheitsvalos, ano tkven unda mimarto tkvens ubnis endokrinologs, romelis shegitsvlit ai am ori insulinis kombinatsias, kide upro tkven tkveni asakistvis misagebi insulinis kombinatsiit, ano tkven autsilebat unda gadakhvidet lantuste, kalbatono 24 saatian insulinze, romelis aset rqebs ar moktsemt. Lantuse, ki batono. Ogont es khteba ragat kmomoda kalbatonos pasukhobt ekimi Kismet, ptanet. Gamarjoba, batono. Din mai devreme s-a găsit, dar batono, tânărul mi-a dorit. Cu el am smenelit saies, rătmat privilegiat cine tweeton. Sau zero Miguel cu el a făcut tweeton, trogor cei nipatriași care vor lupta cu el a verza. Deci ce gîți face de? Dacă te gândești că avem gîți, dar nu ești minerul. Atunci și culoși tu, să dragă să frâli este tioja și sezoși. Amosul a turmat, dacă te gândești că diabet scurnăm, sora, mă demni mai mult să ciau tare via, dragă să-i să da. Am de la cine să le șe, să le vagi în toalet. Cargit, cargit. M-a dat ce-a interesat, vreau să mi-a mai zis, am și să le vagi în toalet. Zoga de ce mi-a zis, că rog, Marta, ce ni s-a orili, s-a și vlot da hunz lulia, arăciule brui, sclebita. Ma ciori s-a zis, dragă, cum da, mi-a mai tole pe scali, romelic diabet, i-a dat și uprometat și izle bavidre, da, ușat, scobi și uprometat sa surulia. Asta ti ram n-am dulat arse, bob se hla, zustat romelic meși, arse meșalos, a vert ce am avut lui concretul, atmagram romariz, n-am dulat vici. Race e pe hulus variant, arvici. Oficialul informația, am spus, arari și s-a zăbeli, asta ti ram, sa zmagram, dacă reba, e teoria de menis mire bara, tu asta ti Marse bob se scoie, tot am mâncat o dozi unde moxte să mișe este avla, dacă reba da mereu cu recomandăție bizgatse, ma ce mi se azrit, e să se unde moxte să hada obunde pe rol kit hoase. Calbatos, ar, zista o bază. Zista o bază. Și trai să ne argi kit hoai, mi-a rom, mes ma tocus ma tare kit hoate, este problema. Hatot am uvidat, inna planzi, ase, ase ti augi, naturalul zis, mi se amartit, ma tare kit hoate, ce am pus să ne struliat. Rze, ca să obriu pe sarte, obi istoric, ca un pași. Ego, ertierti, ce uslueli, te colaze opro, ca să ai ro producte ca vătăgă urație, și nebismeri așa că să dăm ianșu tăcă boli. Ma ușuidan, dar am făcut boli, cum ați mă cuțamt. Tumsa, isrom, trei
დღეს არსებული ის რძისნაირ სახეობები რომლებიც ბაზარზე იყიდება ხო იქ მართალი გითხრათ მათი უდეს ნაწილი არც არის რძე და ის არის სოიოსგან მიღებული გარკვეული პროდუქტი მას აწერია კიდევ ეტიკეტზე რომ ის არ არის ნატურალური რძე და არც ფხვნილისგან გაკეთებული რძე არ არის ასეთი რძე სავარაუდოდ ალბათ არც არის სასურველი და რაც ნაკლები იქნება მსგავსი ტიპის პროდუქტები ჩვენს რაციონში მით უკეთ ესე რა შეიძლება ზროხის ნატურალურ რძეს თუ ის არის სუფთა თუ ის არ შეიცავს ბრუცელოზის და ასე შემდეგ იმ მიკროორგანიზმებს რომლებიც დამატებით ქმნიან პრობლემებს ადამიანის ორგანიზმისთვის სუფთა ნატურალური ზროხის რძე არის ნამდვილად ძალიან კარგი პროდუქტი თუმცა აქვე გეტყვით რომ ხშირად ადამიანებს აქვთ გარკვეული აუტანლობა კუშანსლავის ტრაქტის გაუმართლობის გამო რძის მიმართ და ასეთ შემთხვევაში არაჩვეულებრივი ამ რძისგან მიღებული ფასდაუდებელი პროდუქტი მაწონი რასაც ქვია და გირჩევთ რომ მაწონზე გადახვიდეთ მაწონს არ არსებობს ნოზოლოგია დაავადება რომელიც იქნება უკუჩვენება მაწონის მიღებისთვის მაწონი არის ყველა და ტიპის დაავადებისთვის არის უნივერსალური საკვები პროდუქტი აი ეს მინდა გითხრათ მე საგეთანხმებით გაბატონდალი იმაში რომ რძე მართლაც შესანიშნავი პროდუქტია მაგრამ არსებობს გასტროენტერიტული პრობლემები რომელიც არ მხოლოდ ხანდაზმულებს ახალგაზრდასაც შეიძლება ქონდეს და აქედან გამომდინარე რძეს რძის სახით ვერ იღებს მაგრამ სწორედ ეს მაწონი არის ის პროდუქტი რომელიც ამას არის მისაღები არის ყველა შემთხვევაში და რა შეიძლება ეს პროდუქტებს ყოველზე არ არის ესეთი შეზღუდვა ხომ არ არის თქვენ შემთხვევაში რომელიც არის ასე შემდეგ ანუ დიაბეტიან ადამიანს ეკუთვნის ყველანაირი რძის პროდუქტი გარდა ცხიმიანი პროდუქტებისა ეს გარაქტა არჟანთან უნდა ვიყოთ უბრალოდ ფრთხილი დანარჩენი ყველაფერი გვერგება ძალიან კარგად მაგრამ აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ მე ჩემთვის აუხსნელია ასეთი ტალღა რძის მისამართით რომელიც ამოვიდა ბულფეში მიმაჩნია რომ ეს არის სულად გაუმართლებელი კარგი კი ბატონო და რძის პროდუქტები შესანიშნავი როგორც თქვა კაბოდოვალალი აღნიშნა ყველი ჩვენი არაჩვეულებრივი და კიდევ იყო ერთი კითხვა კაბონ თამარ 175 რომ აღმოაჩინა კალბატონმა უზმოდ მე ეს კითხვა და მომახსოვრდა როგორც მე ვფიქრობ ამ კალბატონს 75 წლის კალბატონია და 75 მისთვის იყო მოულოდნელი ანუ მას არ აქვს დიაბეტი არ იცის რომ აქვს დიაბეტი ეს ციფრი მისთვის იყო სრულიად მოულოდნელი და ალბათ შეწუხდა ძალიან და უნდა ვითხრათ რომ წინა დღეს მაგრამ რადგან ნებისმიერი ტიპის კბილეულის ფონზე წამოიგო ანკესზე მისი ორგანიზმი და ასე წავიდა შაქარი ზემო და ეს მართლაც მაღალია უზმოსთვის ეს ნიშნავს რომ კალბატონს მუდმივად მართებს სიფრთხილე და კბილეულის ამოღება რაციონიდან იქნება ყველაზე უფრო გამართლებული. არ გვინდათ კბილეული. გადავიდეთ არატკბილ პროდუქტებზე, შაქარზე ვთქვათ უარი კატეგორიულად, მივეჩვიოთ უშაქრო პროდუქციას და გავზარდოთ ხილის და ბოსტნეულის წილი რაციონში. რახან შაქარია. შევეშოთ პურფუნთუ შეულს და შევეშოთ კბილეულობას. კარგით. გავდალალი, რახან თქვენ ახსენეთ უკვე შაქარი, მოდით ერთ-ორი სიტყვა შაქრის შემცვლელებზე, იმიტომ რომ აქაც გარკვეული დოზირება არის საჭირო და ესეც შევახსენოთ. გასაკვირველია, ვთქვათ, ტრადიციულად ყველაზე უფრო ყოველთვის ცნობილი შაქრის შემცვლელი პრეპარატი გახლავთ სახარინია რა. მაგრამ ეს არის სინთეზური პრეპარატი, რომელსაც უბრალოდ აქვს ტკბილი გემო. ის არ არის მაინცამაინც სასურველი ადამიანის ორგანიზმისთვის და თუკი მაინცამაინც სახარნის გარეშე ვერცოცხლობ და უნდა ჩავაგდოთ ჩაიში ან თქვა ყავაში აბსოლუტურად დოზირებულად დღის განმავლობაში 4 პატარა ტაბლეტი ან 4 კოვზი შაქრის ეკვივალენტი მხოლოდ. თუმცა აქ უნდა გითხრათ რომ სახარნის შემდეგ უამრავი რამ შეიცვალა, უამრავი ახალი შაქრის შემცვლელი პროდუქტი მიიღეს და ყველაზე უფრო რაციონალური ახლა უნდა გირჩიოთ ყველაზე რაციონალური მიმედია რომ არ ჩამოთვლება რეკლამაში, მაგრამ რადგან კითხვა დაისვა უნდა თქვა აუცილებლად ყველაზე უფრო რაციონალური და შაქრის ნატურალურ გემოსთან მიახლოებული მაქსიმალურად ტკბილი გემო გააჩნია და ამავე დროს ყველაზე ნაკლებად პრობლემების მომტანიარე ორგანიზმისთვის ეს გახლავთ სუკრაციტი არის ასეთი სუკრაციტი რომელიც არის რამოდენიმე შაქრის შემცველის კომბინაცია და არის მიახლოებული მართლაც ყველაზე მეტად შაქრის გემოსთან სუკრაციტი აი ასეთი ფუძმის ქსელში მაგრამ ეს დოზირებულად ყველა შემთხვევაში ეს დოზირებულად აუცილებლად რასაკვირველია და აქვე ორი ფსვენელი კოს კიდე კი ბატონო გისმენთ? უკაცრავად სტევიაზე მე ანუ ბუნებრივი საშუალება ამინომჟავები ორი ტიპის ამინომჟავა მაგრამ ტკბილია გემოთი ბუნებრივი. აი სტევია შეგიძლია მიირთვა ცოტა უფრო ფართო რაოდენობით, მაგრამ ეს არ არის გემრიელი. აჰა, კარგი, გასაგები. გისმენთ? ალო, გამარჯობა. გამარჯობა, ქალბატონო. მე მაქვს ასეთი კითხვა თუ შეიძლება. მე ხეს ჩეყვი კვანძოვანი. დიახ. ხო და რამდენად სწორი ახლა ქიმორალ ფორტეს როღებულობ?
Kargit, da kidev meure smeneli qovs gismend. Alo? Gismend, kabatono. Mogisalmebit. Me aseti shekitva mekneba. Ese gi hipertonia mak 85 tslisa var, araperi sva problema ara mak da qveraperi gamoviklie da ertadeti agmoachines ro TSH mkonda momatebuli, jer iqo 6 da 9, mere 8. Da endokrinologma daminishna eutiroxi. Kabatono. Rotsa nax meotkhe tsvamdi, ragatsa mdgomareoba gaumjobesta, mara sakmarisi iqo ai mirsuliqavi. Normamde, ese gi amagalda donaxo, im tsuchi dameqo ნევის მომატება რო დაურიგე და უთხარი რომ აი ესე ცუდად მოქმედებს შეუძლებელიაო და როგორც კი დავანებე თავი დამერეგულირდა მაშინვე წნევა და აი შეიძლება რომ ეუთიროქს აი ესეთი ზემოქმედება მოეხდინა. კარგი, დიდი მადლობა. საინტერესო კითხვები იყო. უბრალოდ სანამ ახალ კითხვებზე გადავალთ კაბატონალი და ბარემ უკვე ის პერიოდია როცა ფარისებრი ჯიყვაზე უნდა გადავინაცლოთ. ხუთი ხილი რომელიც კატეგორიულად არ შეიძლება კიდევ ერთხელ შემახსენეთ თუ გვიან ჩაბერდეო კაბატონმა. ურძენი, ლეღვი, ხურმა, კარალოკი, თუთა, ჭერამი. კარგით. და გადავიდეთ კვანძოვან ჩიხზე. ქალბატონმა ბძანებს რომ ამ ქიმორალ ფორტეთი რომ მე არ ვიცი შეპიდა თუ არა მისი მკურნალი ენდოკრინოლოგი რომ ქიმორალ ფორტე კვანც გააქროფს ხშირად ხდება ხოლმე ასეთ შემთხვევაში რომ ექიმები რაღაცა იმ საკმაოდ ძვირად ღირებულ ძალიან ძვირი ღირს ქიმორალი აფთიაქში ძვირად ღირებულ პრეპარატს ნიშნავენ იმ მოტივით რომ ეს კვანც შეამცირებს და გააქროფს მე ამას ვერ შეპიდები პაციენტს ვერანაირ და მათ შორის ამ ქალბატონს რომელიც სვამს ეკლამ კითხავს ასეთ რამ ბუნებაში არ ხდება საერთოდ რის მომტანია ქიმერულ ფორტო კვანძოვან ჩიყვის დროს მე ისეც არ მესმის უნდა გითხრათ ალბათ სხვა თქვა ოკულისტები ძალიან კარგად იყენებენ მას როგორც გამწვავ თერაპევტს ასევე პულმონოლოგები იყენებენ ბრონხოსპაზმების ბრონხოული ასთმების და ბრონხოექტაზიების დროს გარკვეულად რაღაც შედეგს მაგრამ აი თიროიდოლოგიაში ზოგადად ანუ ფარისებრი ჯირკვის პათოლოგიების კურნალობაში ამ ტიპის გამწვავი თერაპია ჩემი აზრით არის ნულოვანი ეფექტისტოლი და ამიტომ თავის მოწყობა არ არის ნამდვილად ამ კვანჭიდება მონიტორინგი ეხოსკოპიური ექვს თვეში ერთხელ თუ კვანძი იზრდება სხვა ტიპის დახმარება საჭირო თუ არ იზრდება სხვა ტიპის ტაქტიკა საჭირო ასე რომ მეთოდყურების თვეში უნდა იყოს კვანძი აუცილებლად ქიმორალის კურნალობას არ ითვალისწინებს. კარგი. ეხლა რა შეეხება TSH-ის მაღალი დონე TSH-ის მაღალი დონე ხალბათ ამით ხბრძანა რომ არის 80 რა 85 წლის ჰიპერტონია არ აწუხებდა სანამ არ წამოვიდა წინფარისებრი ეს არის ასაკი, როდესაც განსაკუთრებული სიცოცხლე მართებს თიროქსინის დანიშნულსაც აუცილებლად. მიუხედავად იმისა, რომ 6 და 8 იყო TSH-ი, შესაძლებელია, ასწორად ამ ასაკის გათვალისწინებით, 10 TSH-ი 10 და 0-ის დეც კი ჩაითვალოს მოცემული კონკრეტული ადამიანისთვის ნორმის ვარიანტად და თუ მას და არაფერი არ აწუხებს ჰიპოთიროიდიზმის დამახასიათებელი კლინიკური ნიშნებიდან დავანებოთ საერთოდ თავი. მითუმეტეს როცა ფაქტი სახეზია რომ ადამიანმა წნევის მატება დაუკავშირა თიროქსინის მიღებას ეს ნიშნავს რომ აქ თიროქსინი ალბათ უადგილოა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მიიღოთ. თუ კი გააქვთ თიროქსინის მიღების შეწყვეტის შემთხვევაში წნევა დარეგულირდა, მაგრამ გაჩნდა რომ ლიმე ჰიპოთიროიდიზმისთვის დამახასიათებელი სიმპტომატიკა. ეს სიმპტომატიკა გახლავთ ძილიანობა, მოდუნება, წონის ცდაგროვისა და მიდრეკილება, უხასიათობა, უღონობა, კანის სიმშრალე, გულისემი სიხშირის გაიშვიათება, თმისონა და აი თუ რომელიმე ამადგანი, თქვა გამოიყვეთა, ამ შემთხვევაში მაშინ მართებს თიროქსინი დავნიშნოთ, მაგრამ იმ მიზერული დოზით, რომელიც არ გააფუჭებს სხვა საკმეს და წნევას არ მომატებს ადამიანს. ეს გახლავთ საკმაოდ ისე ასაკი არ მინდა დავარქვა კრიტიკული საკლად, მაგრამ ყურადსაღები ასაკი, თუმცა თითოეული წამლის დოზას შეიძლება გაათმაგებული ყურადღების შერჩევა. ზოგადად მიზეზი ყოველთვის წამალს, რა საკვირველია. ასაკი სადაც გერიატრია და გეროტოლოგია ტყულა კი არის ყოველდღე ქალბატონი, იქ სხვა მიდგომა ისევ როგორც პედიატრია. რა საკვირველია და ეს ამ ასაკში რაც ნაკლებად იქნება მედიკამენტოზური ჩარევის აუცილებლობა, მით უფრო უკეთეს. კარგი. და კიდევ ერთი მსმენელი გვყავს. გისმენთ ორი ყოფილი გისმენთ. გამარჯობა ქალბატონ. შეიძლება ხერ ხო შეკითხვა, იცით მე დენის სამი დეს ნაკლებობ აღმოჩნდა და ის მაგაომიწერა აკვადეტრო ვიტამინ D3. აი ასე ორი წვეთი ჩამომდენ ახლა ადრიან ან ჩამის მე ორი საათი შეგვიძლია. რთული
პირობები არ რაღაცა ცოტა ისე განმეწყო არ უღებულო. აი რას ნიშნავს ეს ორი წუთი ხავს უნდა გავხსნა თუ როგორ მივიღო? უფრო კარგი კითხვა. ის მიიღება ხოლმე შემომთავაზებ. კი ბატონო, ნამდვილად შემოგთავაზოთ, გაგიოლებს ხორებას ნამდვილად, იმიტომ რომ აკვადეტრემი გახლავ წყალში ხსნადები დ ვიტამინი ზოგადად არის ხიმში ხსნადი ვიტამინი, მაგრამ იმათთვის ვისაც უჭირს ზეთოვანის ხსნარის მიღება დ ვიტამინის, ანუ თუდი გემოაქვთ, ეს კონის ეკვივალენტია თავის გემოთი და არ არის სასიამოვნო მისაღები. ამიტომ შექმნეს ტექნოლოგიურად სრულიად სხვა ვარიანტი წყალში ხსნადი დ ვიტამინი, რომელიც არის წყლის წვეთების სახე და ეს აკვადეტრემი არის წვეთები. Da, მაგრამ იმიტომ რომ ასე წყლის წვეთები კარგად შეიწოვოს და შეწოვა იყოს მაქსიმალურად უზრუნველყოფილი, უკვე თქვენ პაციენტმა უნდა შექმნათ ის ცხიმოვანი გარემო, რომლის ფონზეც დ აკვადეტრემი კარგად შეიწოვება. ამიტომ ახლა ჭამამდე და ჭამის მერე ამას არსებით მნიშვნელობა არ აქვს, თავარია რომ თქვენ წაუმზღვანიოთ ამ თქვენ დ ვიტამინის მიღებას პატარა ცხიმის შემცველი რაიმე პროდუქტი. მაგალითად მე ურჩევ ხოლმე დილას პაციენტებს ძალიან თხელ კარაქი, თხელ პურს გადაუსვათ, თხელი ფენა კარაქის და ამ კარაქზე დააწვეთ ეს და მიირთვან და ამით ამოგვარებულია საქმე. დღეში ერთხელ მიღება ხვლეს საკმარისია, მაგრამ ორი წვეთი რაღაც ცოტა მეჩვენება მოზრდილი ადამიანისთვის, მართალი გითხრათ, მინიმუმ არის ხუთი წვეთი საჭირო, რომ ეფექტი იყოს მიღწეული. თან გააჩნია რამდენი როგორ აკლია მას, ანუ რა ციფრი აქვს ისი დ ვიტამინის, ეს ალბათ იცის მან და თუ გეტყვის დოზა შეურჩევ ზუსტად. კარგით, თუ დაგვიკავშირდება კი ბატონო, მეორე მშვენელი ყავს. გისმენთ ანა რა და გადაცემის შემდგომ, გაბატონო, გადაცემის შემდგომ დაგვიკავშირდეთ გაბატონო და პირადად გაესაუბრეთ გაბატონო ლალის. გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა გაბატონო. ესა თუ შეიძლება ასეთი შეკითხვა, ულტრა პასტერიზებული რძეს ადუღება უნდა? არ უნდა. წესი და არ უნდა უნდოდეს. ხო, იმიტომ არის პასტერიზებული, თან ულტრა პასტერიზებული, რომ მას ადუღება არ სჭირდება ქალბატონო. დიდი მადლობა ქალბატონო. კარგად იყავით. მადები უნდა იყოს დასული, უბრალოდ გამოყენების ვადა. ძველი არ უნდა იყოს. ნებისმიერი პროდუქტზე, ძვირფას რადიო მსმენელებო და განსაკუთრებით ეს მალფუჭებად პროდუქტებზე განსაკუთრებით შეამოწმეთ შეძენის დროს და მე კიდევ ერთი რამ ახლა ერთის პროდუქტებზე არა, მაგრამ ვისაც შოკოლადები უყვარს ძალიან, არა ერთხელ წავაწყდი, რომ ვადები გარეთან არის დაცული, მაგრამ გახსნიდეს იგი. არის ანუ შენახვის პირობებიც არ არის სათანადო ხშირად და ხარჯის მეტი არაფერი არ არის, ამიტომ ცოტა ასეთ ცხელ პერიოდში ასეთი ტკივილისაგან აცხოვრიდოთ, მოვიდოთ ჯობია. და მოდით ცოტა დრო დავშეკავოთ კალბატონლალი, კვანძები ახსენეს ჩვენმა რადიო მსმენელებმა, ფარისებრი ჯირკვალი და რჩევები კვანძოვანი ჩიყოს შემთხვევაში ახალგაზრდებისთვის, განსაკუთრებით ნამზეორის მოყვარული ახალგაზრდებისთვის, აი რა საჩირობის მატარებელი, როცა კვანძოვანი ჩიყო ეს ადამიანი. არა მარტო კვანძოვანი ჩიყო, ესე იგი ძუძუს კვანძოვანი პათოლოგია. კანის სიმშრალე და კანზე ესეთი მეჭეჭების გამოსვლის მიცად მიდრე ხალების სადმირეკილება. აი ასეთი ტიპის პათოლოგიების დროს ნამზეურის მიღება დღის იმ მონაკვეთში, როდესაც მზე არის მწველი, არის ცეცხლზე ნავთის დასხმა. პირდაპირ შემიძლია თამამად თქვა, რომ ეს არის მიზანმიმართულად საკუთარ ჯანმრთელობაზე ძალადობა. თუმცა ახალგაზრდები ამას ხშირად არ დაგიდევენ და იქცევიან ჩვენი რეკომენდაციების საპირისპირო ვთქვათ ფორმით და სწორედ შუა დღის მზეს იყენებენ მაქსიმალურად. აი ესეთი ადამიანების მოზღოვება არის ხოლმე სექტემბერში, სწორედ ჩვენ ენდოკრინოლოგის და ვთქვათ მამოლოგის კაბინეტში, ასევე დერმატოლოგების კაბინეტში და უამრავი ახალი პათოლოგია ან ძველის გამწოვება ან გაუარესება სახეზე არის ხოლმე ნამდვილად და ძალიან ხშირად ხდება ასეთი ამბები. ამიტომ კიდევ ერთხელ ვინც გვისმენს, თქვენ შვილებს, თქვენ შვილიშვილებს კიდევ ერთხელ მოუწოდეთ ხალხმა, რომ ჩვენი ბათუმურზე ზოგადად აჭარის მზე არის ძალიან მწველი მზე. ეს მზე ჩვენთან ამოდის 6-ის ნახევარზე საქართველოში. უკვე 6-დან შესაძლებელია მზის სამკურნალო დოზით მიზნით გამოყენება. ახალგაზრდები გვიან იღუზებენ მოგხსენებათ, მაგრამ ამ 8-დან 10-მდე ეს არის ოპტიმალური დრო, როდესაც უნდა გამოვიყენოთ ეს მზე და საღამოს 6 საათის მერე. ანუ 10-დან 6-მდე მზეზე გასვლა მე როგორც ექიმი მოვითხოვ, რომ იყოს აკრძალული კატეგორიულად. აი ასეთი ამ შემთხვევაში ვარ ეგეთი კატეგორიული. აი მე გამოდოლარი. 10-დან 6-მდე რომ და კარტონი ახალგაზრდა. ოღონდ სწორედ უბედურება რომ უკმაკეთებენ ყველაფერს. კატეგორიულად ახალგაზრდა. თვითონ რადიო მსმენელი, მაგრამ კვანძზე მინდა რომ ყველა დღევა გავახლო, იმიტომ რომ კვანძი ფარისები თქვენ ახლა ეს თქვენი ეს არის სამოქმედო არეალი. ყოველდღიური საქმიანობა. კვანძოვანი ფარისები ჯირკვლის კვანძოვანი პათოლოგიის დროს
ჩემზე ნამდვილად პედაპირ უჩვენება არის, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე სწორედ აი ამის შემდგომ უფრო გაზრდილი და ასეთი ჩნდება ზრდის ტენდენცია, რასაკვირველია, ახალი კვანძები წარმოიშობა. არსებული კვანძის მალიგნიზაციის, ანუ კიბოთ გადაგვარების რისკი არის მნიშვნელოვნად მომატებული და ხმეტი რა ვთქვა ბატონო? ხო. და კიდევ ერთი მომენტი შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ ზაფხულის პერიოდში ვინც არის ჩანაცვლები თერაპიაზე იღებს ან ელთიროქსინს, ან ეუთიროქსინს, არ აქვს მაგას მნიშვნელობა, იქ აუცილებლად მიმართონ ექემენდოკრინულს და დაიკონტროლო და დოზა შესაძლებელია იყოს გადასახედი, ხო, ასე დროს. სწორედ იმის გამო, რომ თიროქსინს ზოგადად საკუთარსაც და გარდა შეყვანასაც უამრავ ფუნქციათა შორის ერთ-ერთი ფუნქცია გააჩნია სითბო სიცივის დამარეგულირებელი ფუნქცია, ანუ ორგანიზმის შინაგანი ტემპერატურის მუდმივობის შენახვის ფუნქცია გისრია და ეს ჩვენი ორგანი ტემპერატურა კი მნიშვნელოვნად დამმერეგა, რომ ჩვენ ვართ კოიკილოთერმები და ჩვენი საკუთარი ტემპერატურა გაგვაჩნია. ამ ტემპერატურაზე გარკვეული დანახარჯები ხომ იქნება, მათ შორის მის თიროქსინის დანახარჯები, ხო? და მათ როცა გარეთ ცხელა, თიროქსინზე მოთხოვნილება ნაკლებია. როცა გარეთ ცივა, ანუ ზამთარში მოთხოვნილება მეტია. ამავისად ის ადამიანი, რომელიც არის გარდან შეყვანილი თიროქსინზე დამოკიდებული, ზამთარში დაახლოებით 25 მიკროგრამით მეტ ინსულინის კერა და თიროქსის მოითხოვს ვიდრე ზაფხულში. ამიტომ ავტომატურად თუ ექიმთან მოსმისვლას ვერ ახერხებ, თქვენ ავტომატურად გირჩევთ, რომ შეამციროთ გამოყენებული დანიშნული ეუთიროქსის დოზა მინიმუმ 25 მიკროგრამი. თუმცა ექიმის რეკომენდაცია ამ დროს მაინც მნიშვნელოვანია. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა კავადონალი, უამრავი რჩევა მივაწოდე, მე ასე ვთვლი ჩვენს რადიო მსმენელებს და ისინი ყოფილები იქნები ან ალბათ. კლინიკა კორტექსის ხელმძღვანელი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი, ექიმი ენდოკრინოლოგი კავატონ ლალი ჯავაშვილი ხერხეული ძე იყო გადაცემის სტუმარი. მე კი დღეს გემშვიდობებით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა კავატონ ლალის. მომავალ შეხვედ რამდე კარგად ჩანდებოდეთ. დიდი ზაფხულს გისურვებს. კარგად იყავით. ისექიმი თამარ მურუსიძე.